ერთ საათში მოსკოვის დემოდედოვოს აეროპორტი თბილისიდან მგზავრებს მიიღებს. კომპანია აირზენამ პირდაპირი რეისი შეასრულა. საქართველოდან რუსეთში 60 მგზავრი გაფრინდა. საღამოს კი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მოსკოვი თბილისის რეისს ელოდებიან. ასოცივე ბილეთი უკვე გაყიდულია. ჩარტერული ფრენები პირველ 2, 3, 10, 12 და 14 აპრილს აღდგომის დღესასწაულებთან დაკავშირებით არის დანიშნული. შესაბამისი თხოვნით კომპანია აირზენამ რუსეთის ტრანსპორტის სამინისტროს მიმართა. ჩვენ მოხარულებ რუსეთის ტრანსპორტის სამინისტრო გაგებით მოეკიდა ჩვენს თხოვნას საღდგომო ჩარტერული რეისების შესრულების თაობაზე. აქვე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ამ პროცესში, მოლაპარაკების პროცესში ჩარეული არ იყო არც საქართველოს მთავრობა და არც ერთი პოლიტიკური პარტია. მე შვილი მყავს მოსკოვში და ფიქრობდი, რომ წასულიყავ კიევით ან მინსკით და უცებ რომ გავიგერო საღდგომო, დაინიშნა ეს რეისი. ძალიან ბედნიერია. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა აირზენას წარმომადგენლებს და ყველას იმას, ვინც ფიქრობს ხალხზე, რომელსაც უწევთ ჩამოსვლა მოსკოვიდან და ძალიან ყველა კმაყოფილი ვიქნებით, ვინც ცხოვრობთ მოსკოვში, ქართველები, თუ ეს რეისი იქნება მუდმივად.